ტყვეობის 10 დღე და უპასუხოდ არჩენილი კითხვები. რუსების მძევლობაში მყოფი ქართველი სამხედროების ოჯახებს ამ დრომდე ინფორმაცია არ აქვთ. რას აკეთებს საქართველოს ხელისუფლება მათი შვილების ტყვეობის დასასრულებლად? ამ დღეების განმავლობაში მათ სახელმწიფო უწყებებიდან არავინ დაკავშირებია. დრო კი არ ითმენს. გიორგი შუბითიძისა და გიორგი გოგლიძისთვის ყოველი წუთი გადამწყვეტია, ვინაიდან რუსული პროპაგანდისტული მედიის მიერ გავრცელებული კადრები ადასტურებს, რომ ქართველი სამხედროები წამებისა და არაადამიანური მოპყრობის მსხვერპლი არიან. ქეთა ციცქიშვილი შემოგვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. Ერთათი უკვე 10 დღეზე მეტი გავიდა მას შემდეგ, რაც გავრცელდა ინფორმაცია, რომ ქართველი სამხედროები იმყოფებიან რუსების ტყვეობაში, იმის მიუხედავად, რომ როგორც ვთქვით, უკვე 10 დღეზე მეტი გავიდა, ჯერჯერობით ინფორმაცია მათი მდგომარეობის შესახებ უცნობია. უნდა ვთქვათ, რომ რუსულმა პროპაგანდისტულმა მედიებმა გააავრცელეს კონკრეტული ვიდეოები გუშინ ეთერში, თუმცა არ ვიცით ეს ვიდეოები როდის არის გადაღებული და შესაბამისად ამ ეტაპზე დღეისთვის რა მდგომარეობაში იმყოფებიან ეს ადამიანები. ჩემთან ერთად ახლა იმყოფება ერთ-ერთი სამხედროს დედა, ქალბატონო მზე ცოტა ჩემს გერმობზანდეც, მზია მახაური, გიორგი გოგლიძის დედა, და მას პირდაპირ ეთერში გავესაუბრები და თვითონ გვეტყვის, რა ინფორმაცია აქვს მისი შვილის მდგომარეობასთან დაკავშირებით. პირველ რიგში ამას გკითხავ, თუ გაქვთ რაიმე ინფორმაცია? არაფერი არ ვიცი რა მდგომარეობაში. ასეთ ვიდეოებს არ ვუყურებ. დიახ. კომუნიკაცია თუ გქონდათ ვინმესთან, ან აი არ ვიცი რა, საიდან გაიგეთ ზოგადად ამ ტელევიზიიდან გავიგე, როგორც ეხლა ტრიალებს ვიდეოები, მან დეტალმეტი არაფერი არ, სხვა არავინ არ დამკავშირებია და მე თვითონაც არავის არ მიმართავს კონკრეტულად, მარტო წითელ ჯვარს მიმართე, რომელმაც დახმარება აღმოიჩინა, რომ რამენაირად ნახავ თქვენში და მის მდგომარეობას გაგაგებინებთ. ეს როდის იყავით აი წითელ ჯვარში მაგალითად? წითელ ჯვარში ვიყავი ზუსტად, რომ არ მახსოვს, ალბათ 1-4 დღის უკან, ალბათ ზუსტი რიცხვი აღარ მახსოვს. Ну, ამ ადამიანების ამ ორგანიზაციის განელოდებით და რა თქმა უნდა, ველოდები და ხმარებას იქნება გამაგებინო ჩემი შვილის მდგომარეობა, რა მდგომარეობა შეარი ამ ტოჩში. ჯერ პირველი შეგმიდა და მე მეორე კიდე დამეხმარა, თუ ვინმეს კი შეუძლია და მე დახმარება გამიწიოს, გამიწიოს. ქავეტანო მზია, გასაგებია ზამძიმე არის ამ თემაზე საუბარი, მაგრამ ერთსაც კითხავთ, აი თქვენ თვით რომ მედიით გაიგეთ და ინტერნეტში გავრცელებით ვიდეოები. მედიით, რა თქმა უნდა, რაც რუსეთის ატრიალებს ამ ინფორმაციას მეტი არაფერი სხვა. აი საქართველოსთან ოფიციალური უწყებები არ დაკავშირებიათ? ჯერჯერობით არ. არც გადაცების შესახებ, ტყვეთაყვანის შესახებ? აბსოლუტურად. აი თქვენ რა სითხოთ, თქვა რა გაქვთ მიმართ? არავისთან არა, თუ ვინკი ვინმე შეუძლია მისი განთავისუფლება, ამაში დამეხმარონ. და გამაგებინონ ჩემი შვილი რა მდგომარეობაში არის ამ წუთში. ჯერ პირველ რიგში შეეკდა, მე თუ შეიძლება მისი იქიდან დახსნა რომ დამეხმარო. მეტი არაფერი. რამდენი ხანია იბრძვის უკრაინაში? მე დეტალებს არ გეკითხებით, მისი უსაფრთხოებიდან გამომდინარე. მაისის ბოლოს წავიდა, ეგ ვიცი, მეტი არაფერი, ისიც მის მეგობართან ჩავიდა, გოგონა ყავდა, ეგ გაიცნო ისიც ინტერნეტით თუ საშუალებით სოციალურ ქსელში და ვიცი იქ წავიდა. მე ეგ თქვენ როდის ქონდათ ბოლოს კომუნიკაცია მასთან? მე ყოველ დღე მქონდა ხოლმე კომუნიკაცია მის მერე, მაგრამ 9-ში მე აღარ. 9-ის მერე აღარ ქონიათ. და ანუ ამის მერე დაიწყეთ მოკითხვა, მაგრამ თქვენ ვერ ნახეთ? კი ბატონო, თქვენი გასაგებია მაყურებელსაც აუხსნო, ძალიან ძიმია ამ თემაზე საუბარი, მით უმეტეს როცა არ იციან ოჯახის წევრებმა რა მდგომარეობაში არიან ახლა ეს ადამიანები, რომლებიც რუსების ტყვეობაში იმყოფებიან. ქავატონო, ძალიან დიდი მადლობა და იმედია, რომ მაგის უფლის იმედი მაქვს და ვინმე გამოვაკეთე შენი სიდისერი ადამიანი და თუ დამეხმარება, რა ვიცი, მეტი არ თქმა შემიძლია. ძალიან დიდი მადლობა, უსმენთ გიორგი გოგლიძის დედას, რომელიც დაახლოებით 10 დღეა უკვე იმყოფება ტყვეობაში. ჩვენ ზუსტად არ ვიცით, რომელ რიცხვში აიყვანეს ოკუპანტებმა ეს ადამიანები ტყვეობაში. ჩვენ გავიგეთ, ეს იყო 13 ნოემბერს, შესაბამისად მანამდე რა რიცხვში მოხდა მათი ტყვეთაყვანა უცნობია. როგორც ქავატონმა მზიამ გითხრა, მას 9 ნოემბრის მერე დაახლოებით აღარ ქონია შულთან კომუნიკაცია. თქვენ ახლა უსმენთ მზია მახაურს, ჩვენ დღეს მოუსმინეთ ასევე მეორე ტყვეთაყვანილის ოჯახის წევრებსაც, რომლებმაც ასევე სამწუხაროდ მედიის საშუალებით გაიგეს
ამან ამის შესახებ და იმ კადრებსაც რომელიც გავრცელდა სწორედ ინტერნეტში უყურეს არც მათ არ დაკავშირები არც საქართველოს ხელისუფლებიდან ვინმე და არ მიუწოდებია ინფორმაცია მათი მდგომარეობის შესახებ როგორც ვთქვით ჩვენთვისაც რა თქმა უნდა უცნობია როგორ არიან ახლა ისინი რა მდგომარეობაში იმყოფებიან თუმცა წითელი ჯვარი ჩართულია ამ საქმეში და შესაბამისად ოჯახებით სავარაუდოდ სწორედ ამ კონკრეტული ორგანიზაციისგან მიიღებენ უახლოეს დღეებში პასუხს შესაბამისად ჩვენც ველოდებით წითელ ჯვარს რა ინფორმაციის მიღება შეძლებს ამ ადამიანების ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ.